საღამოშვიდობისათვის თქვენ უყურებთ ქრონიკას ცხრის ნახევარზე სტუდიაში ნინო კაპანეძე მუშაობს. დღეს ქართული არტილერია 20 წლის იუბილეს აღნიშნავს. არტილერიის დღესადმი მიძღვნილი ცერემონიალი ვაზიანში პირველი საარტილერიო ბრიგადის ბაზაზე გაიმართა. პროფესიული დღე არტილერისტებს სამხედრო საჩვენებელმა ორკესტრმა და ქართული ესტრადის ვარსკვლავებმა კონცერტით მიულოცეს. თავდაცვის უწყების ხელმძღვანელმა პირებმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ არტილერისტთა მემორიალი გვირგვინით ჩამკეს და წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს მათ ხსოვნას. Ეს გახლავთ მნიშვნელოვანი დღე არტილერისტის დღე და მე მინდა მთელი სამინისტროს სახელით, ბატონი მინისტრის სახელით მიულოცო თითოეულ არტილერისტ და მათი ოჯახის წევრებს ეს პროფესიული დღესასწაული. ასევე ჩვენ ქედი უნდა მოვიხაროთ იმ გმირი ბიჭების, გმირი არტილერისტების წინაშე, რომლებმაც თავიანთი სიცოცხლე შეძირეს ჩვენს ქვეყანას. ულოცავ ყველა ქართველ არტილერისტს დღევანდელ დღეს, დღეს ქართულ არტილერიას 20 წელი შეუსრულდა. Ეს არის ღირსება, მსახურობდე ქართულ შეიარაღებულ ძალებში და გერქვას და იყო ქართველი არტილერისტი. Როგორც მოგეხსენებათ, არტილერიის დღეა და დღეს ულოცავთ ჩვენ ჯარისკაცებს ამ დღეს და უსურებ სულ გამარჯვებული ყოფილიყვნენ თავის საქმეში. ვაზიანის დასახლებაში მცხოვრები 6 დაზარალებული ოჯახი ისევ დახმარების მოლოდინში. ამდრომდე ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან მათი საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილება არ მომხდარა. როგორც დაზარალებულები ქრონიკასთან ყვებიან, საცხოვრებელი კარავი, სადაც ისინი თავს აფარებენ, ვაზიანის მეოთხე საარტილერიო ბრიგადამ გადასცა. შეგახსენებთ, რომ ვაზიანის დასახლებაში 5-სართულიანი ბინის ერთი ნაწილი მთლიანად ჩამოინგრა, რის შედეგადაც 6 ოჯახი საცხოვრებელი ფართის გარეშეა დარჩენილი. Გვიტანა რაღაც ადიალები. Ეს კარკი ზევიდან დაგვიფარია, მაგრამ ქვევით რა დავუგოთ ამ ბავშვებს ან ჩვენ? ხო ადამიანები ვართ სულ ყველა. Არ ვიცი, აი კიდევ რა, კიდევ ერთჯერადი ერთხელ მოგვიტანეს, დახმარება გაგვიწეს რაღაც საჭმელი და ზეთი და რაღაცები. Სად გავაკეთოთ, სად წავიღო? Ara, avige da davde sxvis saxshidebs isits. Ikats avart samadlot, kho eg, ra vitsi, me am sam-sami bavshvebit vismi vadges, su qola mtsiretslovani. Mogtsen ch'e ch'eri gadakhuruli ra. Ro ar gvatsvindes da ar gvatovde. Ra gavaketo da gvikhmaron am tavrobam, ai natili ro gvatsmebs, moitana es palatka. Ch'en ra gavaketot, amasi rodimde unda viqot. Rodimdi viknebdi sxvis ojakhshi. Გაჭირვებულები ვინებით დაგვაკმაყოფილონ შულო, სხვა რა მოთხოვნა? Ძალიან ნაკთხოთ, რომ რამე დახმარება გაგვიწიოთ. Სამედიცინო მომსახურების გაუმჯობესების მიზნით რუსთავის სასწრაფო დახმარების სამსახურში ავტოპარკი განახლდა. ავტოპარკს კიდევ ერთი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სპეცმანქანა შეემატა, რომელიც უახლესი სამედიცინო ტექნიკით არის აღჭურვილი. ამ დროისთვის რუსთავს და მის შემოგარენ სასწრაფო დახმარების 7 მანქანა და ექიმების 6 ბრიგადა ემსახურება. ცენტრის თანამშრომლებს დღის განმავლობაში საშუალოდ 90-100 გამოძახებაზე უწევთ გასვლა, რასაც სამსახურის ხელმძღვანელი სეზონურ დაავადებებს უკავშირებს. პატა ბაჩილავას თქმით, სასწრაფო დახმარების სამსახური პერმანენტულად გეგმავს მატერიალურ ტექნიკურ ორი ბაზის გადახალისებას. პროგრამას ჰქვია სასწრაფო სამედიცინო დახმარება და სამედიცინო ტრანსპორტირება. პროგრამა ითვალისწინებს მოსახლეობისათვის უფასო სასწრაფო გადაუდებელი სამედიცინო დახმარების აღმოჩენას. ჩვენ სულ რამოდენიმე დღის უკან შევძელით და მოახერხეთ ახალი სპეცმანქანა შევიძინეთ, ჩავანაცვლეთ ძველი ამორტიზირებული მანქანა. Rita Cabolo Jamshi, ჩვენ დღეის მდგომარეობით შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ რუსთავის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურს ავტოპარკი თითქმის განახლებული აქვს. ანუ ის პრობლემა, რომელიც არსებობდა, რომელიც წლების მანძილზე გრძელდებოდა, ფაქტიურად მოგვარებულია. დაზუსტებით მინდა განუცხადო ჩვენს მოსახლეობას, ჩვენ 24 საათიან რეჟიმში ვსათავართ ყველა ზარზე რეაგირებისთვის. Ახალგაზრდობის ცენტრის მიერ ორგანიზებული ტრენინგ კურსი ნაბიჯი წარმატებისგან ფარგლებში დღეს პირველი შეხვედრა გაიმართა. ტრენინგ კურსი ერთთვიანია და მასში მაძიებელი სტუდენტები მონაწილეობენ. კურსი ბიზნეს კომუნიკაციის, ლიდერული უნარჩვეობის და გუნდური მუშაობის პრინციპს მოიცავს. მონაწილეებს კურსის გავლის შემდეგ სერტიფიკატები გადაეცემათ, პროექტი უკვე მეორედ ხორციელდება.
დღეს რუსთავის ახალგაზრდობის ცენტრმა გამართა პრეზენტაცია ტრენინგ კურს ნაბიჯი წარმატების შესახებ. Კურსი დაიწყება 20 მარტს და გაგრძელდება 1 თვის განმავლობაში. Აპლიკანტები უკვე შერჩეულია, შეირჩა 25 აპლიკანტი და ისინი კურსის დამთავრების შემდეგ მიიღებენ სერტიფიკატებს. Საინტერესო პროექტია და დაგვეხმარება ჩვენ ნამდვილად წარმატების მიღწევაში და ეს იქნება მორიგი ნაბიჯი ჩვენის მიერ გადადგმული წარმატებისკენ. Მოთხოვნა იყო ძალიან დიდი სტუდენტების მხრიდან, 130 აპლიკანტი იყო, სულ დაქნა მხოლოდ 23 სტუდენტი შეირჩა. Rostovis Democratiuli Chartulobis Centrshi tavisupelma demokratemma samtviani mushaobis shemajamebeli prezentatsia gamertes. Shekhodraze am drois ganmalobashi organizatsiis mier dagegmili proektebi ganxiles dgesvets nobeli gaxta rom 17 marts kvemo kartlis tavisupali demokratebis regionaluri organizatsia konferentsias gamertavs. Დღევანდელი დღე ფაქტიურად არის შემაჯამებელი პირველი ეტაპის, რომელიც ჩვენ დაახლოებით 3 თვე არაც სარგებლობთ AM ოფისით და ჩვენი თემატური ჯგუფების ვიხილავთ თემატური ჯგუფების შემუშავებულ საკითხებს 13 მიმართულების თითქმის ყველამ წარმოადგინა თავის ხედვები. Ეგეთქვით რომ აბსოლუტურად განსხვავებული რეალობასთან დღეს რაც არის რუსთავში და საკმაოდ მოწინავე, პრაგმატული და მე ასე ვიტყვი რომ სიცოცხლის უნარიანი გეგმებია. Rostovis Chemicos da sportul complexe Sakartvelos sakalatburto championatis morigi turis shekhodra gaimerta. Rostovis sakalatburto gundma Kutais Umaspinzla shekhodra saturniro mdgomareobidan gamomdinare zalze dazaboli da saintereso gamadga. Pirveli ori periodi gardamavali operatesobis tsarimarta pirvel miatetshi tsin Kutaisit 15-18 gavida. Meore miatetshi operatesobas rostavlebi daupnen da nakhvari sasruli angarishit 39-30 dasrules. Mesame meotkhedi kula kulaze tsarimarta shekhodres gamorjoboli bolo tsams gamovlinda Kutaisma sajarimoebis ustad გამოიყენა და მინიმალური ანგარიშით 84-85 იმარჯვა. ცოტა გამართლებაც რომ ჩვენ ხარ ის ყოფილიყო ალბათ ამ თამაშის ჩვენ სასარგებლო გადაწყვეტა, მაგრამ მე ულოცავ მოწინააღმდეგეს გამარჯვებას, ჩვენც გჭირდებოდა, მათაც გჭირდებოდა, მაგრამ გაიმარჯვა. დანაკლისი ორივე გუნდს ყავდა, ეხლა ცეკვა ვაკლია. Რომელიც საკმაოდ დიდი ძალა რუსთავის გუნდს, ჩვენს კრისაძე გუნდის კაპიტანი გვაკდა ამ თამაში და ვიცოდი რომ დაძაბული თამაში იქნებოდა და კარგია რომ ეს დაძაბული თამაში ჩვენ სასარგებლო დამთავრდა, რადგან ეს ბოლო თამაშები ფაქტიურად ისეთ თამაშები წავაგეთ, სადაც გუნდი უმსახურებდა მოგებას, მაგრამ ეს ბოლო წუთები ჩვენს მხარეს არ გადაიხარა, დღეს მოვიგეთ, გახარებულები ვართ და კიდევ ცოტა შემდეგ თამაში. დაძაბული შეხვედრა იყო, ბოლო წამებში გაირკვა გამარჯვების შინაობა, ჩვენ ბოლო თამაშებში რაღაც მინუსები ქონდა ბოლოში ვაკები და ახლა გავიმართა და მოვიგეთ. რუსთავის ძლიერი გუნდია, რამოდენიმე ძლიერი მოთამაშე აქვს, მაგრამ ბოლომდე იბრძოლეს ბიჭებო, დიდი მადლობა ესეთ ამას თამაშისთვის. Superliga შეხვედრამდე რუსთავის ქიმიკოს და სპორტულ კომპლექსში ასაკობრივი საკალათბურთო გუნდების შეხვედრები შედგა. რუსთავის 14-მდელთა გუნდმა გორს უმასპინძლა და დაძაბულ ბრძოლაში სამქულიანი სხვაობით 71-74 დამარცხდა. მეორე მატჩი კი ერთმანეთის პირისპირ 16-მდელები წარსდგნენ, რუსთავი აკადემიას დაუპირისპირდა. თამაშის სტუმართა უპირატესობით წარიმართა და პირველი შეხვედრის მსგავსად მათივე გამარჯვებით 52-61 დასრულდა. მესამე შეხვედრა კი 20-მდელებს შორის შედგა. რუსთავის დუბლები ჰიუნდაის გუნდს შეხვდნენ და 82 Tamut da timer trus. Gundebia, nu ar mi da ce gund zavila parago, mara albat este cam ce gundebia. Am championatis. Ori gund ce are, nakrebi se vrebi, mutamashem da sakmot dit fansi sino benit mamez, sakmot a se tvat bolum de la sarda bzula. Ulucau, ce gund, ulucau. Kart tamas da, Pudim agora mă țin ardeles ca aita nici. Ce gândă, mă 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 La Academia Caigundia, meoria divizia campionatului, da? Meoria mea s-a mers cu optit. Odată, nehla, magenii, saita și orice turnir za ipnul, nici dan ceam oviden, s-a tam așa practicat, gargi condat. Odată, ce încum se ha, la verdașul, Heliac, Natgeni, Zarizes, Heliac, Motehili, Chaizes, Pehic, Motehili, sami tam cu ani motamașe magda. Care dan burti verceau, de asta, metod și o zicare, atât cum îmi zadebul. Procentul va imi da ძალიან da arta gubi dar a gunt stamasi. Tatăl tău a dat glile bisui cauit da, vei mai uza de tatăl tău. Dar eșem deși gama vasoare. Cam și stomul este gama analize. Ce în tamas da, imediat macro mă mor și gama vasoare. Tu mi-ai dat și obușe stomul să-ți vezi la ușă.
Tieni naționaluri mădrobis generalurim divani măcumet xalisupleba samușaus mădzie bălta imeucsasi atascațiani bazis gamoganebis gan mautadaps romelzi jerk idauc ina xalisuplebis inițiativu ceikna. Vana mera bishulist kmita axlaxa regionepși mosaxleobastan gamertul șeuxodrebzem tavar problematisev da isev dasakmeba dasaxelda. Amitam ertiani naționaluri mădroba uaxloz drabși dasakmebis axal concepția staradgans da misi ganxorțelebis tuism tavrobastanem șonloba șestauzebs. Amez garda rogorc ma nagnișna ertiani naționaluri mădroba șuale dur saparlamento archeonepșit mei Tavari problema nu ce calsa tu chips, este de dasacme bise problema. Meminda, ce tavazo, te vadem tavrobas, ce am zătavart, vitanam sunat, ce am tavrobas, dar nu mă uitodem tavrobas. Gamoi genos, is exas atasirani, munatsemta baza, exas atas ojakshi, sakatolos tavroba, muasro, ce vide da axila, titeuli umișevari. Tu ra probleme bia tu chips, tavad damianis, ra profesisali, ane sa damianebi, ra gamut stileba acta. Rugori, tipi samușaus, mazibele biariane, sadamianebi, meu picrobro, tres sa catulos, tavari problema. Este aici, da sa kveba, da cvenim, tavari, mușau bisaga, nikneba, da sa kveba. Uahulu este drepši, ce gamu opetonit. Concepția, da sa kvebi, ce sa kveb, da ce gundaro, este concepția, ca horcel de sa catulos, tavaroba stanertat, ce za tavar, tam sa kvebi, ce actulat, uita nam șomlot. Și ne găsim cu ministrul Irakli Garibashvili oficialului vizitit Saprangeci Khalak Lyonshi imqopeba. Vizitis parglebshi ministrma shekhvedra uqve gamarta Interpolis generalur mdivantan. Shekhvedraze kheli moezera sakartvelos mer Interpolis samgzaro dokumentebs aghiarebis shesakheb. Dokumentis mplobelebs Interpolis sakmianobastan dakavshirebuli movaleobis shesrulebisa sazrvis kvetis dro specialuri vizis statusi mianichebat. Now, two of you stand behind us. You stand behind your boss. You stand behind the kid. It means that the blade can never be used against you. Today's our champion visit. Interpolis stop in Ashi. We will go to Interpolis General Divnis. Motsovit. Kunda Zalian San Interesu. Zalian Nakopiri Shekhudra Mastan. Piratat. Chuen Tresgava Pormet. Shetankmeva. Sakarto Stavrobas Interpol Shoris. Interpolis. Pasportis Agherbis Taubazi. Nișul agnișului documente, Interpolis pasporti, nișul mat gaadvilebs, gaiolebs, mozdravobas, tunac polițielebs, tunac chveni samministrus, tanamšomlebs. Regionul განვითარებისა და ინფრასტრუქტურის ministri ორდონიანი ადგილობრივი თვითმმართველობის სისტემის არს განმარტავს. Როგორც ნარმანიამ დღევანდელი მთავრობის ხდომის დაწყების წინ ჟურნალისტებს განუცხადა პირველი დონის თვითმმართველობა ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხებს გადაწყვეტს. რაც შეეხება მეორე დონის თვითმმართველობას ministris განმარტებითი სამხარეო დონეზე თვითმმართველი ხელისუფლების არსებობას გულისხმობს, რომელიც როგორც წარმომადგენლობითი ისე აღმასრულებელი ორგანოს სახით იქნება წარმოდგენილი. Ordonieni ადგილობრივი თვითმმართველობის სისტემა არის სიახლე საქართველოში, რომლის კონცეფციაც იქნა წარმოდგენილი. ეს სისტემა გულისხმობს იმას, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა პირველ დონეზე, რომელიც იქნება უფრო ახლოს იყოს ხალხთან და ხალხ შეეძლოს რეალურად ადგილობრივი თვითმმართველობისთვის თავის საჭიროებების სწრაფად მიტანა და თვითმმართველობა შეეძლოს ოპერატიულად მათი პრობლემების მოგვარება. ამიტომაც ჩვენს მიერ შემოთავაზებული მოდელი პირველ დონეზე გულისხმობს იმას, რომ ქალაქებში იყოს ცალკე ადგილობრივი თვითმმართველობა, ისევე როგორც თემებში, ანუ სოფლის გაერთიანებებში იყოს ასევე პირველი დონის თვითმმართველობა და იქვე წყდებოდეს ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხები. რაც შეეხება მეორე დონეზე თვითმმართველობა გულისხმობს სამხარეო დონეზე ხელისუფლების არსებობას თვითმმართველობისა, სადაც იქნება როგორც წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც პოლიტიკას დაამტკიცებს, ბიუჯეტს დაამტკიცებს და ასე შემდეგ, ასევე იქნება აღმასრულებელი ორგანო, რომელიც ბიუჯეტის შესაბამისად რეგიონული მნიშვნელობის სხვადასხვა საკითხებს და პრობლემებს მოაგვარებს. Justiția ministrii uzenăsii s-a samartulos taumșdomariz dgăzdilit mesamet șeuhta, rogorc Tulukian, ma ganmarta mizani Veneciis komisiis dascunis Garkova iqo. Ministris tkmit misi da Kubilashulis azrebi ramdenime mnichnovan sakitxze ertmani Tsaikhova. Ert-erti madgani mediasaşualebebis samartulo procese video chanetserebisa da translirebis gaketeba. Tulukiani Kubilashultan shekhodras konstruktsiulsa da mshvidobians utsodebs. Me mkonda sami shekhvedra საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარესთან დღეს დილის იყო მესამე შეხვედრა ჩემსა და მას შორის და ჩვენი შეხვედრის მიზანი იყო გაგვერკვია ერთმანეთში ვინ როგორ კითხულობს ვენეციის კომისიის დასკვნას.
რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე ჩვენ გვაქვს ერთიანი ხედვა, ეს არის მედიის საშუალებების მიერ ვიდეო ჩანაწერების და ტრანსლაციების გაკეთებასთან კონკრეტული ცვლილებების შეტანა არსებულ კანონპროექტში იმისთვის, რომ მოსამართლემ შეძლოს ერთის მხრივ მედიას გაუხსნას სასამართლო პროცესი, მაგრამ თვითონ არ დაზიანდეს თავის საქმიანობაში. გარდა ამისა, ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ თავმჯდომარეებს ექნებათ მოსამართლეთა კონფერენციაზე კენჭისყრის უფლება. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი გიორგი მარგველაშვილი აგრარულ უნივერსიტეტში განვითარებულ მოვლენებს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა. მისი განცხადებით სამინისტრომ დააფიქსირა პოლიტიკური ნება, რომ კანონის ფარგლებში რაც შეუძლია მაქსიმალურად დააჩქაროს ავტორიზაციის აღდგენის პროცესი. მინისტრის განმარტებით წარსულში ყოფილა, როდესაც სხვა უმაღლესმა სასწავლებლებმა ხარვეზები 64 დღეში გამოასწორეს. მისივე ინფორმაციით ანალოგიური შემოწმება სხვადასხვა უნივერსიტეტებშიც მიმდინარეობს. Guac politicorii ne baro canonis paglepsi, rad ce guzile maximalură dau acicarul procesi. Spațiul este meminda gats nu botimista o baze, rotul mi-a setit procese pe manam de scopila, protestat ragața harvezebi, o gamă sa storebeli, dar sva umagle sebma, sustat am imiti sargebles, cam o stores harvezebi și emuitane, se tehnic mai mingoni și emuitana. Am tu 8 dreși, cam stori, bili harveze, bili des, bili peri, cam stori, dar magram. Bune privia, ce un head out rom, es procesi, arari mimartuli amet abze, calculul cu pismir, harvezi, cam stori, bisken, aramet, procesi, politizația, hdeba maximalura. 22 მარტს 15 საათზე გამოცდების ეროვნულ ცენტრში პედაგოგთა სასერტიფიკაციო გამოცდებისთვის რეგისტრირებული აპლიკანტებისთვის ღია კარის დღე გაიმართება. ღია კარის დღეზე მისულ ყველა სტუმარს შესაძლებლობა ექნება დეტალური ინფორმაცია მიიღოს მისთვის საინტერესო საკითხების შესახებ. გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლები როგორც პროცედურულ, ისე შინაარსობრივ ნაწილთან დაკავშირებულ კითხვებს უპასუხებენ. ახლა კი დრო ამინდის პროგნოზ გავეცნოთ. Salcașit, risit plus samet, ramit plus samet gradus, risit plus masa, unelit, risit plus harit, samet gradus, samet gradus, manișit, risit tot, ramit plus orim, ramit gradus, ikneba bolniș, ramit temperatura, ramit gradus, samet daic, manaușit, risit ramit, ramit tertmet, felișit, risit asavet, ramit, ramit tertmet, gradus, risit plus masa, unelit, gardabașit, risit asavet, ramit, ramit plus tertmet, transcalocit, risit plus ramit, ramit plus asavet, gradus, risit plus. Ასეთი იყო დღის მთავარი თემები და ქრონიკა. Ცხრის ნახევარზე მოხვალამდე გამშვიდობებით ნახვამდის.